Am temaze komentarebi Tbilisis sagrebuloshits gaqetda sagrebulos tamshdomaris moadgile mamuka ახვლედიანი ambobs rom momgherlebi piradat misi rekomendatsiit dasaknen adgas radgan kvartetis tsevrebs materialuri problemebi khondat. Fraktsia kartuli otsneba Tbilisis tamshdomari ki meris gadaqvetelebas tavkhedurs utsodebs. Tetralulis kvartetis biçebi chemi piradi rekomendatsiit iqmen miqebulni Tbilisis dasubtavebis samsakhuri shepeseshi tbilsevis jgubshi. Მე მათ ძალიან კარგად ვიცნობ, ეს იყო ის პერიოდი, როდესაც ისინი მართლაც ასპარეზზე გამოსვლას იწყებდნენ და მათ მართლაც ბევრი მატერიალური პრობლემა ჰქონდათ. Თუ დანაშაულია ის, რომ სწორედ ეს ადამიანები ამ ფორმით იყვნენ დასაქმებულნი Tbilisis მერის შესაბამის სამსახურში, თუ ეს არის დანაშაული, მაშინ რა თქმა უნდა ეს უნდა განსაჯოს საზოგადოებამ, თუ დანაშაულია კანონის წესში, ვაგებთ ამაზე პასუხს. Თბილისს ყავს თავხედი მერი, რომელსაც ყოფნის კიდე თავხედობა, რომ გაამართლოს ის დანაშაული, რასაც ქვია თბილისის დასუფთავების სამსახურში დაახლოებით 700 თანამშრომლის დასაქმება საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში. Театралური კვარტეტი როგორ შეიძლება იყოს ალპინიზმი დაკავებული. Ну შეიძლება, მაგრამ ну მაკუთხი დასრულებას როგორ შეიძლება იყოს გაფორმებული სადმე. Ძალიან კარგი ბიჭები არიან, ბევრი იქიდან. Ჩემი მეგობარია, მაგრამ მათ იციან გადასარევი სიმღერა და მე არ ვიცი ხო მაგათი ალპინიზმით თუ მონაცემებით თუ ქონდათ, მე არ ვიცი. Ასულად იმისა რომ ჩვენი კოლეგები დაკავებული იყვნენ სხვადასხვა ინიციატივებით, რომელიც ჩვენს ქალაქს და თბილისელებს გამოადგება, დაკავებულები არიან სხვადასხვა საგამოძიებო უწყების ფორმალური რაღაც ისეთი სტილით საკრებულოში, რომელსაც მე მეც არაფერს არ დავარქმევ, თუ არა იმას, რომ თერმა ქვეყანამ გაიგო, რომ კასპს ყავს პატარა პრემიერ-მინისტრი და ჩვენ საკრებულოში ყოლია პატარა პროკურორი.